გეგმა მე მგონი ცნობილია თქვენთვის და ყველასთვის. უწყვეტი საპროტესტო მოძრაობა ხალხო. ეს არ არის ის, რაც უნახავს ქართულ ოცნებას. ამაში გეთანხმებით, არ უნახავს არასოდეს ქართულ ოცნებას უწყვეტი საპროტესტო მოძრაობა, რომელიც არ დასრულდება მანამ, სანამ რეჟიმი, რომელიც იქცევა, ბოლომდე არ ჩამოინგრევა. სანამ ამ ქვეყანაში პოლიტიკური მართლმაჯურება არ დასრულდება, სანამ ამ ქვეყანაში ხელისუფლება იფიქრებს არა იმაზე, რომელი პოლიტიკური ოპონენტი დაატყვევოს, დაიჭიროს და მოქალაქე დაჩაგროს, არამედ სანამ არ იფიქრებს ხელისუფლება ქვეყნის განვითარებაზე, მაგრამ ეს ყველაფერი ამ პოლიტიკური ხელმძღვანელობის პირობებში შეუძლებელია, მეტიც ამ პოლიტიკური ხელმძღვანელობის პირობებში დასავლური განვითარება არის უკვე შეუძლებელი, რაც გაცხადდა და კიდევაც მათ მიერ ორი დღის წინ. ამიტომ ეს ბრძოლა ნუ გაგვიჩნდება კითხვა, გეგმა რა, გეგმა არის უწყვეტი, ყოველდღიური. და თქვენ აკვირდებით, ხო, რომ ეს ბრძოლა ყოველდღიურია და უიკრებს ძალებს. სულ უფრო და უფრო მეტი ადამიანი უერთდება ამ არაძალადობრივ საპროტესტო მოძრაობას. ეს არის ის გენერალური გეგმა. არავის არ ექნება შესაძლებლობა ამ სახელმწიფოს წაართვას სუვერენიტეტი, თავისუფლება, დამოუკიდებლობა და ყველა ის ძვირფასი მონაპოვარი, რომელსაც ადგილი აქვს ჩვენი წინაპრების მიერ გაღებული სიცოცხლისა და ცხოვრების ხარჯზე, ჯანმრთელობის და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მადლობა. რა თქმა უნდა, არა, მთელი საერთაშორისო საზოგადოება, მთელი ადგილობრივი საზოგადოება ადგილობრივი, როგორც არასოდეს არის სოლიდარული ხალხო. როგორც არასოდეს არის სოლიდარული იმასთან, რომ მიხეილ სააკაშვილი უნდა იყოს გადაყვანილი საავადმყოფოში. და არც ერთ ნორმალურ ადამიანს, არც თბილისში და არც სხვა ქალაქში არ სიამოვნებს, რომ მკვლელობის ქრონიკას აყურებინებენ ქართული ოცნების დატყვევებული რუსეთის სპეცსამსახურების წარმომადგენლები. რუსეთის სპეცსამსახურების მიერ დატყვევებული წარმომადგენლები პოლიტიკურ ხელმძღვანელობას რო ეძახიან. არავის არ სიამოვნებს, დიახაც. რა თქმა უნდა, ხელისუფლებას და რეჟიმს და ყველა მოქალაქე, ყველა ნორმალური მოქალაქე, მათ შორის თქვენც, დარწმუნებული ვარ, არ ხართ იმ ვითარებაში, სადაც სიამოვნებას განიჭებთ, როგორ გაყურებიებენ ადამიანების მკვლელობას. ხო არ სიამოვნებთ. ამიტომ, როდესაც ეს ყველაფერი ხდება, როდესაც წარმომადგენლულ დემოკრატიაზეც უარს ამბობენ და ბევრ სხვა რამეზეც უარს ამბობენ, რისთვისაც ჩვენ თაობები ვიბრძოდით, ქუჩის არაძალადობრივი პროტესტი არის მისასალმებელი და იქნება მზარდი და სულ უფრო და უფრო მწვავე. მადლობა.